მოგესალმებით. ვიცხებთ ჩვენს ყოველკვირეულ გადაცემას ქართული სიმღერა. დღევანდელი გადაცემა კაფსაძეების სახელოვან გვარს და მის თვალსაჩინო წარმომადგენლებს სანდრო და მიხეილ კაფსაძეებს ეძღვნება. კაფსაძეების გვარმა ქართულ სამუსიკო ხელოვნებას ბევრი სახელგანთქმული პიროვნება აღუზარდა. ვგონებ ამდენი სახელოვანი მუსიკოსი თანაც უწყვეტი ტრადიციით არც ერთ გვარს არ ხოლია. მათ მთელი ცხოვრება ეროვნული კულტურის სამსახურში გალიეს და გამორჩეული ადგილი დაიმკვიდრეს ღირსეულ მოღვაწეთა შორის. პირველ რიგში გრიგოლ კაფსაძე უნდა ვახსენოთ. ქართლში, კასპის რაიონის სოფელ ხოვლეში მოღვაწე მღვდელი, რომელიც კარგი მგალობელი და მომღერალი ყოფილა. მას თავის სახლში სკოლა ჰქონდა გახსნილი, სადაც გლეხის შვილებსაც შეეძლოთ წერა-კითხვის, საღმრთო წერილისა და რუსული ენის სწავლა. გრიგოლის შვიდი შვილიდან ოჯახის მუსიკალური ტრადიციები ჯერ ძმებმა, სანდრომ და ლონგინოზმა გააგრძელეს, შემდეგ კი მათმა შთამომავლებმა, ანდრომ, მიხეილმა, გიგუშამ, დავითმა, იგივე დათაშკამ და ნიკოლოზმა. სანდრო კაფსაძე 1874 წელს დაიბადა. იგი ქართული საგუნდო ხელოვნების ისტორიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფიგურაა. მისი დამსახურებაა ქართლკახური სიმღერის საუკეთესო ნიმუშების შეკრება, აღდგენა, სცენაზე დამკვიდრება და პოპულარიზაცია. სანდრო კაფსაძის, როგორც ლოტბარის შემოქმედებითი მეთოდი, ქართული სასიმღერო ტრადიციებისა და ევროპული საგუნდო ხელოვნების პრინციპების შერწყმას ემყარებოდა. მისი გუნდების სასცენო გამოსვლები უდიდესი დღესასწაული იყო. ამის დასტურია იმდროინდელ პრესაში გამოქვეყნებული არაერთი წერილი და თანამედროვეთა მოგონებები. ილია ჭავჭავაძე აღფრთოვანებული იყო ოროველასა და ურმულის სანდროსეული ინტერპრეტაციით. ამ გუნდის გამოსვლებით, მასში მონაწილეობის მიღებით, ბევრი სასიქადულო მამულიშვილის მუსიკალური კარიერა იწყება. მაგალითად, ზუკუ ლოლუამ და რემა შელეგიამ ქუთაისში სწორედ სანდროს გუნდის კონცერტის მოსმენის შემდეგ გადაწყვიტეს საკუთარი გუნდების ჩამოყალიბება. მამისგან შეთვისებული სიმღერა გალობა სანდრომ გორის სასულიერო სასწავლებელში ცნობილ პედაგოგთან, სიმონ გოგლიჩიძესთანაც განამტკიცა. შესანიშნავი ხმითა და ლოტბარის მონაცემებით სანდროს ისე გამოუჩენია თავი, რომ პედაგოგს სასწავლებლის გუნდში თავის მოადგილედაც დაუნიშნავს. ცნობილი ფაქტია, რომ ამავე გუნდში მღეროდა და გალობდა იოსებ ჯუღაშვილი. თბილისში გადმოსვლის შემდეგ სანდრო ლადო აღნიაშვილის გუნდში მოხვდა, დაახლოვდა იოზეფ რატილთან. აღსანიშნავია, რომ ამ უკანასკნელმა გრიგოლ კაფსაძისა და მისი ვაჟებისგან მოსმენილი ზამთარი, შაშვი კაკაბი, თამარ ქალო, ჩავუხდეთ ბარათაშვილსა, ალილო და სხვა სიმღერები ნოტებზე გადაიტანა. 1893 წელს 19 წლის სანდრო კაფსაძე გორში ქართულ გუნდს აყალიბებს, რომელშიც ძმისწული მიხეილი და დიდი ქართველი ტენორი ვანო სარაჯიშვილი მღეროდნენ. 1896 წლიდან სანდრო თბილისში ქმნის გუნდს და პარალელურად თბილისის, მცხეთისა და სოფელ წინამძღვრიანთკარის სკოლებში მასწავლებლობს. წინამძღვრიანთკარში მის მოსწავლეთა შორის ყოფილა მიხეილ ჯავახიშვილი. ეს უკანასკნელი საინტერესოდ იგონებს მოსწავლეთა გუნდის შეხვედრას საგურამოში ილია ჭავჭავაძესთან. აქვე გეტყვით, რომ ილია ყოველ წელს ეპატიჟებოდა სანდრო კაფსაძესა და მის გუნდს საგურამოში ილიაობაზე. ამ მოგონებიდან ირკვევა, რომ ილია სიმღერისას ბანის თქმას ცდილობდა ხოლმე. იგი საუკეთესო სმენით არ გამოირჩეოდა, თუმცა ამის აღნიშნოს ვერამინ უბედავდა. როცა ბერიკაცი ვარ დაუწყიათ, ილიას გლეხებისთვის მხარზე ხელი გადაუხვევია და ხმა აუყოლებია. იქვე მდგომ მიხეილ ჯავახიშვილს კი ასეთი დიალოგისთვის მოუკრავს ყური. ილიაო, გაჩუმდი, უთქვამს ერთ გლეხს. ვერ გავჩუმდები, ეს სიმღერა ძლიერ მიყვარსო. გაჩუმდი, თორე ჩვენ გავჩუმდებითო, დამუქრებია გლეხი. ილია დათანხმებია, მაგრამ სიმღერა მათთვის 3-4ჯერ უთქმევინებია. სანდრო კაფსაძეს 1897 წელს ნიკო ნიკოლაძე და სოფრომ გალობლიშვილი ფოთში იწვევენ. სახელდახელო ჩექმნილმა გუნდმა რამდენიმე საქველმოქმედო კონცერტი გამართა და დიდი მოწონება დაიმსახურა. კონცერტების შემოსავალი ქართული თეატრის ასაშენებელ ფონდსა და წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ერისხებოდა. სანდრო მართლაც საოცრად მღეროდა. 1907-11 წლის უნიკალურმა ჩანაწერებმა შემოგვინახა სანდრო კაფსაძის დიდი დიაპაზონის, ქართლური კოლორიტით გამორჩეული იშვიათი სილამაზის ხმა. შემორჩენილია მისი გუნდის მიერ შესრულებული რამდენიმე სიმღერა, მათ შორის ჭონა, მეტიური, თაო გადმიშვი, ვარადო, ქალო მომეც ნუგეში და სხვები. საოცრად ასრულებდა სანდრო ქალაქურ ჰანგებს, ხოლო ჩენერც, სულო ბოროტო, შენ გეტრფი მარად. ჩანაწერებში გუნდის მიერ შესრულებული საგალობელი, მამაო ჩვენოც არის. ახლა 1907 წელს ჩაწერილი ურმულის ფრაგმენტ შემოგთავაზებთ, რომელსაც განუმეორებელი ვოკალური ოსტატობით მღერის სანდრო კაფსაძე. შემდეგ ჩვენი რუბრიკით გაცოცხლებული ჩანაწერი, სიმღერა გუთნურის სანდროსეულ ვარიანტს ანსამბლ ბალავარის სოლისტი ლექსო გრემელაშვილი წარმოგიდგენთ. ჰარი ჰარალი ჰარალ
1911 წელს სანდრო კავსაძემ თავისი გუნდი მოსკოვიდან დაბრუნებულ ძმისშვილს მიხეილ კავსაძეს გადააბარა. თვითონ კი სამუშაოდ ჭიათურაში გადავიდა. 20 წლის მანძილზე იგი ტყიბულში, ჭიათურაში, საჩხერეში, ზესტაფონსა და ქუთაისში ხელმძღვანელობს გუნდებს. ეწევა აქტიურ პედაგოგიურ საქმიანობას. 1915 წელს სანდრო თბილისში გადმოყავთ და მოსკოვში ქართული ხელოვნების დეკადისათვის აღმოსავლეთ საქართველოს ეთნოგრაფიული გუნდის შექმნასა და მომზადებას ავალებენ. აღსანიშნავია, რომ ქორეოგრაფიულ ჯგუფს ილიკო სუხიშვილი ხელმძღვანელობდა. მიუხედავად იმისა, რომ გამგზავრების წინ სანდროს გუნდის რამდენიმე წამყვანი მომღერალი დააპატიმრეს, მათ შორის მიხაჯიღაური, ვანო მჭედლიშვილი და სხვები, ამ რთულ ამოცანას ლოტბარმა მაინც ბრწყინვალედ გაართვა თავი. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ კავსაძის გუნდი ლენინგრადსა და რუსეთის სხვა ქალაქებში მიიწვიეს. თუმცა მას უკვე სანდროს შვილი დათაშკა ხელმძღვანელობდა. 1927-28 წლებში რეპერტუარის მნიშვნელოვანი ნაწილი ფირფიტაზე ჩაიწერეს. მათ შორის თებრო ნემიდის წყალზე და ბრძანა სოლომან მეფემან, გუშინ შვიდნი გურჯანელნი, ცანგალა და გოგონა და სხვები. აქ სოლო პარტიებს იშვიათი ოსტატობით ასრულებენ დათაშკა და გიგუშა კავსაძეები. სანდრო კავსაძე 1929 წელს თბილისში გარდაიცვალა და ვაკის ქართველ მოღვაწეთა პანთეონშია დაკრძალული.
Михаил Кавсадзе, Лонгинос Кавсадзе, Упроси Важешвили, Атасрвас, Отхмут Зайбада. Симгара Галобас, Бавшо Бидану Эзияра. Корис Сасулеру Сасаулебли Шемдек, Иги, Саулобда Тфилисис Картул Гимназияши. Садас, Миси Педагогеби Икунен, Закария Чрикуадзе, Та Ия Каргарецели. Тасаулур Картули Симгареби, Михаил Пилимон Коризи Саган Усаулия. Михаил Кавсадзе, Тфилисис Сионис Сакатедру Тадзрис, Хутизм Сахури Ико. Акман Моисмина Карбелашвилебис Кило Сагалоблеби, Ромлебис Мистуис, Цмеп Карбелашвилебс Усаулебиет. Илья Чавчавадзис дахмарэбит, Михаил Атас Руас, Отхмузда Чуидмецелс, Акалибебс, Картули Театри Самханаго Гунц, Ромелмац, Орицели Ярсеба. Имау Друулат, Бизамисис, Сандру Кавсадзис Гунчимгелис. Атас Храасцелс, Сагутар, Тхутмет Кациянч Губскамнис, Ромелис, Сакартвелос Регионепши Могзаурупс, Лексия Концертепс Атарепс, Диди Популарубит Саргеблупс. Равал Перуан Программаши Симгелепс Цекуэбит Сахалда. Магалитат, Цангала Дагогунас, Арачоулебрива Цекуэбда, Михаили Зма. Андру Кавсадзе, Ромели Чемдгом, Сахамцепо ансамблебис Моцеговетач Гупис Цевриев. Меоре Цма, Николас Кавсадзе, Гунтши Хшират, Дамцкебис партиеп сасрулебда. Иги Чемдгом, Картлса да Кахечи, Кундепсац Хемзвонилобда. Нико Кавсадзе, Диди Хуацли Даздо, Сакартвелос Хвадасква Калакис, Гансакутребит Ки, Борджоми Сахалхо Театрс. Сандро Кавсадзис Гунтши, Эртханс Мгерода, Лонгинозис Важи, Владимир, Игиве, Ладо Кавсадзе, Шендгомши Оперис Мгерали, Лирикули Тенори, Сакартвелос Сахалхо Артисти. Михаил Кавсадзис Гунтши Мгероднен, Иване Джавахишвили, та миси Зма, Давид. Заинтересуа, ром Закария Палиашвили, Иване Джавахишвили, Стхонит Часула, Ховлеши, та фонографзе Чауцария, Кавсадзеебис Симгереби. Михаилис Гундеби хшират гамодиодрен Сахелован Картвел Могацета Саюбилео Сагамоебзе. Кердзот, Коте Месхис, Ладо Месхишвилис, Екатерине Габашвилис. Миси Гундим Герода Ильяса да Акакис Дагрзалуазе. Михаил Кавсадзе тависи гварит, агретве Ховлелиса да сва псевдонимебит, акуэкнебда Церилепс Картвули Халхури Симгариса да Сайкелиси Угалоби Схвадасхва Сагитхебзе. Ахла ансамбл Шамнабада Шеструлебит Минда Шемоктабозо Дзалиян Саинтересо Сасимгеру Нимушис. Хмерто Мезгадом Хедес, из варианти, Ромелит Сандро Кавсадзис Хамтуанелобит, Агмосавлет Сакартвелос Этнографиул Гунц, Атас Храз, Оздаатиян Слепши Акушацарили.
მუსიკალური ხელოვნების სხვადასხვა ჟანრში კავსაძეების მომდევნო თაობის წარმომადგენლებსაც ხმამაღალი სიტყვა აქვთ ნათქვამი. სანდრო კავსაძის შვილიშვილი, გიგუშა კავსაძის უფროსი შვილი გახლდათ სახელოვანი ლოტბარი, საქართველოს სახალხო არტისტი ანზორ კავსაძე. ცნობილი საოპერო მომღერალია იმერ კავსაძე. ღვთისა და წინაპრებისგან მომადლებული განსაკუთრებული მუსიკალური ნიჭით გამოირჩევა ყველასთვის უსაყვარლესი მსახიობი დათაშკა კავსაძის ვაჟი კახი კავსაძე. დღეს ბატონი კახი ჩვენი სტუმარია. მოგზანდით ბატონო კახი. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით დღეს ჩვენ გადაცემაში. გაგზავნეთ ბატონო ჩემო პირიქით მე მადლობელი ვარ რომ კავსაძეზე ალაბარაგი და მე მომიწვიეთ ამ თქვენს გადაცემაში. ბატონო კახი, თქვენ გახსოვთ ჩვენ გასულ წელს ერთ-ერთი ჩვენი გადაცემა, რომელიც მაშინ იმედის დილის ფორმატით გადიოდა. დიახ. სადაც თქვენ ბრძანდებოდით სტუმრად და მე კიდე თქვენთან ერთად სიმღერის პატივი მქონდა, ეძღნებოდა мама თქვენს, დათაშკა კავსაძეს და ბიძა თქვენს, გიგუშა კავსაძეს, ორ შესანიშნავ მომღერალს. დღევანდელი გადაცემა სანდრო და მიხეილ კავსაძეს დაუკავშირეთ. ბატონო კახი, კავსაძეების გვარის ცხოვრება არასოდეს ყოფილა იავარდით მოფენილი. ძალიან ბევრი რთული, დრამატული და წინააღმდეგობრივი მომენტი იყო სანდრო კავსაძის ცხოვრებაში. აი მე მინდა გთხოვოთ, სანდრო კავსაძისა და სტალინის ურთიერთობის პერიპეტიები გაიხსენოთ, მით უმეტეს რომ მათი ურთიერთობა სიყრმისლებიდან იწყება და შემდეგ ედგვარ წითელ ზოლად გაზდებს მთელი თქვენი გვარის ცხოვრებას. 5 წლით უფროსი იყო ბაბა ჩემი ბელაძე და გუნდი ყავდა ბაბა ჩემს იქა და ამ გუნდში მღეროდა სტალინი. როცა ბაბა ჩემი მიიწვა საავადმყოფოში, მიწერა წერილი და აი ეს წერილი მოვიტანე და იქ მე ეს იყო რა ქვია დეკადაზე ცნობილი შეხვედრა იყო, როდესაც მოხდა დიდი შეხვედრა იყო დეკადის მონაწილეებს შორის, საქართველოს ყველა მონაწილეს, კულტურის მოღვაწეები, ხელოვნების მუშაკები, თავრობის წარმომადგენლები საქართველოდან სულხან-ლანდი გიორგიევის დარბაზში და საბჭოთა კავშირის თელ პოლიტბიურო იქ იყო და ბოლოს სტალინი ჩემოვიდა და ესე ვიცი ახლა მე მომიყვა ეს აკაკი ძიძიბური მოყვა რომ შემოვიდა ელესრემო და ახალგაზრდა კაკო ძიძიგური და შემოვიდა და ხალხი რომ არო დაინახა ბელადე და იკილა ხალხს და ზრავსტოით ვიკანა იყო კივილ და გაუმართოს დიდ ბელას ერთი ამა ეს იყურება იყურება და ძალიან ჩუმად სანდრო აქ არის ჩუმად იკითხა და თვითონ გაჩუმდა ხალხი გაისუსა და მიხვდნენ ვიზე იყო ლაპარაკი და გაიყო გაკეთდა ეს ცოცხალი კორიდორი და რაცა მიიკანა ვლაჩუმა და აქ არის აქ რა თქვა აქ არის და იქიც ბაბა ჩემი დგას ბაბა ჩემი აქეთ ბელადი და ხლა წესით ბაბაში უნდა წავიდეს თქო ბელადია ის რაღაც შენი მოწაფე იყო ოდესღაც და ეხლა ის იქით არის ეს აქეთ არის ეს სანდროს ეკუთვნოდა ასე უნდა წავიდეს და არა ეს დგას ქართლის ქართლელია იქეთაც გას იქ ბელადი. უყურებენ ერთმანეთს, ცოცხალი კორიდორი გაკეთებული და ბოლოს ამოვიდა. ეგრე მიყვებოდა გასკაკო ძიძიგური და ამოვიდა სტალინი და წავიდა ბაბა ჩემი და შეხვდნენ ერთმანეთს, გადაეხნენ ერთმანეთს და უთხრა ჩუმად წყნარად. შენ არ შეცვლილ ხარ სანდრო უთხრა. ხო რაღა დროის ჩემი შეცვლაო. აღარა ო რაღაცა და რო გადაეხვია ეს ხელი გადახედ მანაც მოკვიდა ხელი შენ მართლა არ შეცვლი ხო მართლა არ შეცვლი ხაზე დაარტყა ხელი სტალინმა სახლში გამართა თავის სახლში გამართა რაღაც ვახშამზე იყო დაპატიჟებული პაპა ჩემი და რა თქმა უნდა გიგოშაც დათაშკაც და რამოდენიმე იქ გუნდის წევრი და იყო სიმღერებიც და ყველაფერი და როდესაც იქ საუბარი იყო და მაშინ იქ უთხრა ბაბა ჩემ სტალინმა მე ბევრი რამის გაკეთება შემიძლია შენ წოდა რა გინდა რომ მე შენ აი გაგიკეთო და მე რა ვიცი სიტყვა გაჩუქო ეს იხმარა თუ როგორ იყო არ ვიცი და ეს ეწეოდა სტალინი აი ეს ეწეოდა ჩიბუხს ასე ეწეოდა რა გინდა რომ გაჩუქო რა აი ეგ ჩიბუხი მაჩუქეო სანდრო სანდროთა, აი ეს ჩიბუხი როგორცაა.
ხო ეგ ჩიმუხი მაჩვენა მეტი არაფერი არ და არა აი ეს ჩიმუხი მინდაო შენო მართლა არ შეცვლიხარო ხარ და აი ესე აიღო აი ესე ჩადო მაშინ ნუ რაღა ჩაქვლა ჩადო და აი ესეთი ის იყო რა გარღვეული იყო მაშინას როგორც იყო გარღვეული ეს ეს ის ჩიბუხია ზუსტად ეს ის შესაძლებელი აი ეს ჩიბუხია რომელიც ეს იგი სტალინმა აჩუქა პაპაჩებს და სხვა შეიძლება დიდხანს ქონდა მას სუნი იმისია თამბაკოს ძალიან დიდხანს აი მე მახსოვს ბავშვობაში და ეხლა რა თქმა უნდა აღარ აღძახლა და დიდხანს ქონდა ეს ჩიბუხი და ეხლა ეს ჩიბუხი არის ჩემთან ინახება შემდეგ როდესაც პაპაჩემი გახდა ავად სალმა მოწერა წერილი. ბაბაჩემს და აი ეს არის ძალიან საინტერესო. ეს არის ესე იგი კონვერტი. კონვერტი, სადაც იდეს აი ეს წერილი. კონვერტსაც აწერია რუსულად ესე. ტავარიშუ ალექსანდრო კავსაძე ოთ სტალინა ხო. და შემდეგ აი ესე გერბიანი ქაღალდი არის ეს ქართულად. ხო, და ქართულად წერია უკვე. სანდროს გაუმარჯოს. გავიგე შემთხვევით ეგნატაშვილისაგან, რომ საავადმყოფოში ყოფილხართ. თქვენობით მიმართავს. თქვენობით მიმართავს. ამბობენ თქვენზე ჩქარა მოკეთდებაო. ეს კარგია. თუ საჭირო რაიმე მოგეხმაროთ, მითხარით. მე მზადა ვარ მოხმარებისათვის. იცოცხლეთ 1000 წელიწადი. სალამი თქვენი სოსო 9 სექტემბერი 37 წელი აი გაგანია რო იყო 37 ყველაზე აი ეს ივლიანი და ყველაზე წელი ხო და აი ეს წელი გამოგზავნა პაპაჩემს ჩემ ბატონო და ერთი რამე საინტერესო რაღაცა ეხლა ნანა ჯანელიძემ გადაიღო ფილმი. ია, ძალიან საინტერესო ფილმი, ძალიან. ხო, ნახე რა შეიძლება. რა თქმა უნდა და ნახე და ძალიან შთამბეჭდავია. ხო. სადაც თქვენ ანი პოზიციიდანაც საუბრობ და იქ ფრაგმენტულად სანდროს ასე თქვა სათქნელსაც ვზანებ. ხო და იქ მე საუბარი მაქვს აი დაახლოებით ამ ამბავზე. ლაპარაკობ და რა ესე როგორც ვთქვი და ესე აი ახლა 3-4 დღეა. ამერიკაში, ლოს-ანჯელესში მოაწყეს აი ამ ფილმის ჩვენება. და უნდა გავყიდოთ ბილეთიო თუ რა. მე ვთქვი არა როგორ შეიძლება გაიყიდოს არავითარ შემთხვევაში და იყოს ქველმოქმედების სახით. და მოვიდნენ ხლა ქართველებიც და ამერიკელებიც და ვიღაცები იყვნენ. და ნახეს ეს ფილმიდან ძალიან მოეწონა რაღაცა და ნახეს. ამერიკელს რაღაც მითხრეს ერთი ორი თქვილი სიტყვა და ერთი რაღაცა ძალიან მე არ მიმიქცევია ყურადღება. მითხრესო. აი ეს მსახიობიო კავსაძეო სტალინზე რო ლაპარაკობსო ძალიან ისე ლაპარაკობსო თითქოს კეთილ განწყობითო. ეს სრატომ არა უკაც ეს ლაპარაკობს როგორც მოქმედი გმირი ფილმის რაღაც მოვლენაზე. და როგორ შეიძლება ახლა მან ეს და დაბაჩენ. როგორ შეიძლება აი არა ძალიან ესეთი მაგრამ ხოთო მამამისი დაიჭირა მამამისი დახლა როგორ აბა როგორ შეიძლება ახლა ფილმი არა მო ძალიან თქვილად ესე იგი რაღაც კეთ ახლა როგორც მე შეგელაპარაკებოდი აი ესე ლაპარაკობდი ხოლმე არა მუნდა თორმე წასალენა მეწერა წერილი და იმ წერეში წერია თოგი და მოგეხმარობო აი და მოგეხმარებიო აი ასეთი მოითხოვა ამერიკელმა რა რატო ლაპარაკობს ესეო კეთილ განწყობილია და კეთილ განწყობილია და ჩოლები რა ლაპარაკობ რა მოკლედ აი ესე როგორც ქართულში იყვნენ ამბატყვებით ამბავთყვები ხო რა ბანოგახი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მომბრძანებისთვის და რასაბრძანეთ ბატონო ვერი გიგებდა თქვენ ამერიკა ახსენეთ და ჩვენი გადაცემის დასასრულს მე ერთი რამე მინდა ვთქვა ჩვენ ქართველები სამართლიანად ვამაყობთ იმით რომ ჩვენი ფოლკლორის მშვენება ჩაკრულო რამდენიმე სხვა მუსიკალურ ქმნილებასთან ერთად სახელგანთქმული ამერიკელი ეთნომუსიკოლოგის ალან ლომაქსის რეკომენდაციით ამერიკელებმა კოსმოსში გააგზავნეს. მაგრამ ბევრმა შეიძლება არ იცის, რომ აი ამ დიდ საქმეში კავსაძეების წვლილიც არის. კერძოდ ის ჩანაწერი, რომელიც საქართველოს სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის მიერ იქნა შესრულებული, თქვენი ბიძაშვილის შესანიშნავი ლოტვარისა და მომღერლის ბატონი ანზორ კავსაძის დამუშავებული. აი ცნობილი ვარიანტი, სადაც ფინალში ხმების გაორმაგებით საოცარი, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილება იქნება და რაღაცა საუსხო ჟღერადობა ყალიბდება. და
ახლა მოდი შევცავაზოთ ჩვენს ტელემაყურებელს სწორედ სიმღერა ჩაკურულო ანსამბლ ერისიონის შესრულებით, იმ ანსამბლის შესრულებით, რომელსაც წლების მანძილზე კავსაზეების სხვადასხვა თაობის წარმომადგენელი ედგა სათავეში. კი ბატონო, დიდი. და ერთი რამეს მინდა გითხრათ. აი თუ გახსოვთ თქვენ აი ფილმი, როდესაც თავდება, იქ თავდებათ მრავალ ჟამიერით. როცა იქო თეატრი არისო, ხო და ეხლა მე რო ვიწყებ, მე შედის მეორე ხმები და აი ანზორის ვარიანტი გამოვიყენებ. ანზორის ეს იგი მეორე ხმა, ერთი ხმა კი არ შედის. მეორე ხმები შედიან და ეს აძლევს უდიდეს ძალას და ენერგიას. შინაგან ისეთი მუხტია, აი ადის, აი კოსმოსამდე ადის და ეს არის ძალიან საინტერესო და ასე რომ არავის არ ეგონოს ეს ჩვენი გამოგონილია. აი ეს იყო აი ანზორის მოგონილი, ანზორის გადაწყვეტა იყო ის ჩაკრულოში რომ შევარდებიან. ძალიან მოიხსენა. აკატა ასე რომ მიდის. აი ერთხელ ესეთი რამე გამოვიყენებ და გთავაზობთ ჩაკრულოს ანსამბლ ერისიონის შესრულებით. აი მოტეროს არომ და რობას უძლოდეს. ვაჟე კაცის შესაფერია. ვისაც მტრის მტრობაშინებს ის ქვეყნა თარაფერია. Yeah, I'll be there.
გემშვიდობებით მომავალ კვირამდე. გიყვარდეთ ქართული სიმღერა და გემღერებოდეთ.